2012 წლის დეკემბერში დაიწყო ჩემი მუშაობა ნიკორაში. ყოველთვის მაინტერესებდა და მინდოდა მემუშავა ისეთ კომპანიაში, რომლის სახელიც არ იწევდა არანაირ კითხვის ნიშანს, ანუ იყო 100%-იანი ცნობადობა. ნიკორა ესეთი კომპანიაა, მას 100%-იანი ცნობადობა აქვს. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ მილიონობით მომხმარებელი ყავს დღის მანძილზე და ძალიან ბევრი სხვადასხვა წერტილიდან უნდათ მათ კმაყოფილება. მე ვისწავლე ნიკორასთან ერთად, რას ნიშნავს მომხმარებელზე ზრუნვა. თითოეული ჩვენგანი იმდენად შეყვარებულები ვართ იმ საქმეს, რასაც ვაკეთებთ, რომ საბოლოო ჯამში ვიღებთ იმ წარმატებას, რომელსაც ქვია ნომერ პირველი სუპერმარკეტი ქართულ ბაზარზე. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, როდესაც ახალგაზრდა თაობა სვავს კითხვას, რომ აი რომ დავიწყებ მუშაობას, მე რას გავაკეთებ. ძალიან ბევრ სტუდენტთან მაქვს შეხება და აქვს კითხვა პირდაპირ, რომ აი ამის მე რა ხდება. ნიკორა არის ალბათ ერთადერთი კომპანია, სადაც მე ამდენი ხნის მანძილზე რაღაც გამოცდილება მივიღე, რომელმაც მაჩვენა, რომ ძალიან სწრაფი ტემპით გაქვს პერსპექტივა მაღაზიაში კონსულტანტიდან დაიწყო და ახვიდე საკმაოდ ზედა რგოლში. ეს იმდენად სწრაფ ტემპში შეიძლება მოხდეს, რომ აი დაახლოებით შეიძლება ერთ წელიწადში შენ აღმოჩნდე ძალიან მაღალ ადგილას, საიდანაც ბევრად უფრო მეტი რესურსი გეხსნება კიდევ საკუთარი თავის გამოვლენისათვის. ეს მე მიმაჩნია, რომ ფუფუნებაა, რომ კომპანიაში მოხვდე, სადაც ესეთი შესაძლებლობა, იმიტომ რომ შეიძლება დაიწყო მუშაობა და იყო და იყო სულ ერთ ადგილას. მე ვფიქრობ, რომ ნიკორა გაძლევს ამ შესაძლებლობას, რომ ძალიან მალე განავითარო შენი თავი და გამოავლინო შენი შესაძლებლობები. და ამის ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს რეალურად. ნიკორა არის ძალიან გუნდურობაზე აწყობილი და ერთმანეთის გატანაზე აწყობილი კომპანია. ამ ყველაფერს საერთო ჯამში მაინც ვფიქრობ, რომ ქმნის ის მენეჯმენტი და ის კონკრეტულად რამდენიმე ადამიანი, რომელიც არა მარტო მართველ როლს წარმოადგენს ნიკორაში, არამედ წარმოადგენს ბრენდის მთლიანად ნიკორას ისტორიას. ხშირად მომხმარებელი ვერ ანსხვავებს ნიკორას როგორც ხორც პროდუქტს, ნიკორას როგორც სუპერმარკეტს. მე ამ შემთხვევაში სუპერმარკეტზე ვსაუბრობ. კომპანია თუ მის განვითარებას შევხედავთ, ხედავთ, რომ თავის ისტორიასაც ფასს წემს, ის არ იცვლის რადიკალურად თავის ნიშას, თუმცა მუდმივად გადადის ახალ ეტაპებზე. ბევრი პროექტი გავაკეთეთ ერთად ამ ბოლო პერიოდში, ბევრი აღიარებაც მივიღეთ, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პროექტი, რომელიც იყო, ეს იყო დაგროვებითი ბარათის პროექტი. მე ვფიქრობ, დღემდე გრძელდება წარმატებით, თუმცა მისი დასაწყისი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი მხვდებოდა, რომელსაც არ ჯეროდა, რომ ის პირველი მომხმარებელი, რომელსაც ვეძებდით, იყო სიმართლე. მე ძალიან ამაყად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ნამდვილად სიმართლეა. ანუ ის ადამიანი, ბატონი გიგა, არის ჩვენი რეალურად პირველი მომხმარებელი და მე ვარ ძალიან ბედნიერი, რომ პირადად ეს ადამიანი გავიცა. ნიკორას მომავალი მე წარმომიდგენია საოცარი სიახლეებით, იმიტომ რომ ეს არის კომპანია, რომელიც პატივს წემს თავის მომხმარებელს. ანუ ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, კრედო ამ კომპანიის არის ის, რომ მომხმარებელი იყოს კმაყოფილი და გამოვხატოთ ჩვენ მადლიერება მათ ერთგულებისათვის. მე ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ იქნება ყოველთვის ლიდერი ისეთი, როგორიც არის დღეს. ნიკორა ერთი სიტყვით არის ერთგულება.